Parlamentis tavshdomare Justitsiis salshi Gairos ganvitarebis programis administratoris Helen Clarks shekhta. Rogorc audientsiis shemdeg David Usupashvilma aghnishna Gairos egidit ganxortselebuli proektebi qolutvis zalian mishnolovani igo sakartvelostvis. Rats shekhveba shekhodris temas mkharebma parlamentshi dagegmil proektebze imshcheles. Garda amisa saubari kveqnis gardamavali periodis gadalakhvas sheekho. David Usupashvilma Helen Clarks Justitsiis sakhli daatvalierebina. საქართველოსთვის გაეროს განვითარების პროგრამის ეგიდით განხორციელებული პროექტები იყო ყოველთვის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ეს პროგრამები ყოველთვის ფოკუსირებული იყო ყველაზე დიდ საჭიროებებზე ქვეყნის. ის პროექტები, რომელიც განხორციელდა ამ ორგანიზაციის ეგიდით დღემდე, მოხმარდა უშუალოდ ქართველ ხალხს, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. Ჩვენ ვისაუბრეთ საქართველოს პარლამენტში განსახორციელებელ პროექტებზე, იმიტომ რომ პარლამენტს სჭირდება მეტი ცოდნა, გამოცდილება, სათანადო ინსტრუმენტები იმისთვის, რომ განახორციელოს თავისი ფუნქცია. ჩვენ ცხადია ვისაუბრეთ ქვეყნის დღევანდელ მდგომარეობაზე, იმაზე, თუ როგორ უნდა დავახციოთ თავი დღევანდელ რაღაც გარკვეულ გარდამავალ პერიოდს. გაეროს განვითარების პროგრამა პარლამენტის კარგი პარტნიორია. ბევრი პროექტი განხორციელდა და არის კიდევ საინტერესო პროექტები, რომლებზეც გავაგრძელებთ მუშაობას. ჩვენ განვიხილეთ საჯარო ადმინისტრაციის რეფორმის საკითხი. სპიკერმა აღნიშნა, რომ ჩემს ქვეყანაში, ახალ ზელანდიაში, საჯარო ადმინისტრაციის კარგი პრაქტიკა არსებობს. თუმცა გაეროს განვითარების პროგრამა მსოფლიო მასშტაბით მუშაობს. ჩვენ ვსურს ამ პრაქტიკის გაზიარება საქართველოსთვის ჩვენი ექსპერტების დახმარებით.